ეს არის მნიშვნელოვანი ჟანგბად წარმომქმნელი სივრცე. თან განსაკუთრებით მაშინ, როდესაც რთული ეკოლოგიური მდგომარეობაა ზოგადად ქვეყანაში და განსაკუთრებით ჩვენ ქალაქში, რუსთავში, ხო? როდესაც ესეთი მძიმე მეტალებია ჰაერში, მძიმე მეტალებით ვთქვათ ფაქტიურად. იმდენად კარგად არის შემორჩენილი, რომ ვერც წარმოიდგენთ, რომ ასე შეიძლება ურბანულ ქალაქებს შორის იყოს ეს პატარა ოაზისი. ჩემი აზრით, ეს უფრო უნდა გაგვეშალა, პირიქით უნდა გაგვეზარდა, იმიტომ რომ გადამფრენი ფრინველებისთვის, ადგილობრივი ფრინველებისთვის, თუნდაც ქალაქის ეკოსისტემისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მოსახლეობას, რომელსაც გვაინტერესებს, ხო, რას უპირებენ აქაურობას, ჩვენ არ ვიცით, მხოლოდ ვარაუდები შეგვიძლია გამოვთქვათ, ხო? და აი ესე ვივარაუდოთ, რა შეიძლება მოუვიდეს აქაურობას. გვაქვს მარტო ნახატი, ასე ვთქვათ, და როგორ ვაპირებთ ამის გადაწყვეტას და რას უნდა გავაკეთოთ და რომ ის ბუფერი შეიძლება საერთოდ გაქრეს, რომელიც დღეს არსებობს თბილისი რუსთავის შორის კრწანისის დღეპარკით, ეს ხო ფაქტია, რომ შეიძლება ამას სერიოზული პრობლემა გქონდეს. კრწანისი ბუფერული ზონა არის როგორც თბილისისთვის, ასევე რუსთავისთვის. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს მწვანე პატარა ოაზისი იცავს რუსთავსაც და თბილისსაც. თან ქარის მოძრაობა, როგორც არის გაბატონებული ქარი. სადღაც თებერვლიდან დეკემბრამდე არის რუსთავიდან მომავალი და იცავს ქალაქს. და შემდეგ თვეებში, ანუ დეკემბერი, თებერვლის ჩათვლით, არის თბილისიდან მიმავალი ქარი, რეალურად და იცავს რუსთავს. ანუ ეს არის ის მწვანე ზოლი, რომელიც შემორჩენილია საქართველოში და პირიქით მისი განვითარება უნდა მოვახერხოთ, როგორც მწვანე ზოლი, თუ გვინდა რომ დავიცვათ ქალაქი. აქვე არის ველური ბუნების ეროვნული სააგენტოს ოფისი. და ველური ბუნების ეროვნული სააგენტო ძალიან ამაყობდა. თქვენ თუ შეხვალთ კრწანისის ტყეპარკის გვერდზე, იქ ნახავთ და მე სკრინებიც მაქვს, სამწუხაროდ ახლა წაშალეს ინფორმაცია. მიმდინარეობს კრწანისის ტყეპარკის აღდგენა. ესეთია როგორც მთავრობის, ასევე ჩვენი სამინისტროს, გარემოს დაცვის სოფლის მეურნეობის სამინისტროს დავალება. ჩვენ წარმოადგენთ ველური ბუნების ეროვნულ სააგენტოს. სააგენტო უშუალოდ პასუხისმგებელია სახეობებზე, გარეულ სახეობებზე. როგორც ფლორის, ასევე ფაუნის. ინტერესისთვის გეტყვით, რომ ამ ადგილს აკითხავს მხოლოდ ფრინველის მარტო 104 სახეობა. ძალიან ინტენსიური გადაფრენის ადგილიც არის ერთდროულად და ბუდობის. მაგის გარდა თვითონ ეს ადგილი, კრწანის ტყეპარკი საკმაოდ უყვართ ადამიანებს დასასვენებლად. ბევრი მიჩვეულია, აქ არის 8 ტბა, ჯამში 27 ჰექტარი, სამწუხაროდ ძველი სამელიორაციო სისტემის მოშლამ გამოიწვია ის, რომ ტბები შრება, ანუ დაგეგმილია შემდეგი. დაგეგმილია შეღობვა ტერიტორიის, დაგეგმილია სააგენტოს ოფისის მშენებლობა, მცირე ოფისია საუბარი, ერთსართულიანი ნაგებობა. დაგეგმილია სატუმის სადგურის მოწყობა, მტკვრიდან წყალი რომ მივიღოთ. დაგეგმილია თევზსაშენის აღდგენა, თავისი საკუთარი თევზსაშენი რო გქონდეს, სადაც მტკვარი ალაზნის აუზის სახეობები გამრავლდება, დათევზიანება მოხდება პირველ რიგში ამ ტბების. დაგეგმილია დამსვენებლებისთვის გარკვეული ადგილების მოწყობა, სადაც პიკნიკს შეძლებენ და ამას ეკეთება ორგანიზებული სახე და არა ორგანიზებული, როცა ყველა სადაც მოეპრიანება ცეცხლანთებს, მერე ნაგავს ტოვებენ. მიეხედება დასუფთავების პრობლემებს. საბჭოთა პერიოდში ბოლო 50-იან წლებში წამოვიდა ეს იდეა, ასე ვთქვათ, გაერთიანებისა თბილისი რუსთავის და ერთიანი აგლომერაციის შექმნას. მერე ითქვა ვარი და რატომ ითქვა ვარი? მარტივი მიზეზის გამო. ჯერ ერთი არ შეიძლება თავკომბალის გაკეთება ქვეყანაში. არ შეიძლება ორი აბსოლუტურად დამოუკიდებელი ქალაქის გაერთიანება.
იმიტომ რომ ეს უფრო მეტ დატვირთვას და უფრო რთულ უკვე ურბანულ დასახლებას ქმნის და ამიტომაც ეს იდეა გაერთიანებისა თბილისი რუსთავის იყო შეფერხებული და პირიქით ითქვა რომ თბილისს უნდა კონდეს თავისი ბუფერული ზონა მწვანე საზღვრებით, ისევე როგორც რუსთავს უნდა კონდეს თავისი ბუფერული ზონა მწვანე საზღვარით. რუსთავიც და თბილისიც არის დამოკიდებული ერთ გამწმენდზე, გარდაბნის გამწმენდზე. რეალურად გარდაბნის გამწმენდი არის გათვლილი ამ ორ აგლომერატზე. ოღონდ იმ ძველ ჩარჩოებში, როგორც თავის დროზე დათვალეს. ახალი დამატებითი დიდი ქალაქის მშენებლობა შუაში შეიძლება გამოიწვიოს სერიოზული კოლაფსი გამწმენდი ნაგებობისთვის. ამიტომ ეს არის უფრო მეტად პრობლემატური თემა, იმიტომ რომ ეს ქალაქის როგორც კი ახალი რაღაცა ემატება, ორივე ქალაქს მოუწევს გადაწყობა ინფრასტრუქტურის, საკანალიზაციო, სადრენაჟო, წყალმომარაგებითი და ასე შემდეგ. ანუ ორივე ქალაქს შეექმნება პრობლემა, თუ სწორად დამატებითი ინვესტიციები არ ჩაიდო იმისთვის, ორივემ უნდა გადააწყოს თავისი სისტემები. რუსთავის მაცხოვრებლები მხოლოდ ამისგან დაადით ბენეფიტებს მიიღებენ. აბსოლუტურად ვერ ხედავ ვერანაირ უარყოფით მხარეებს ამ პროექტის. ხედავ მხოლოდ პოზიტიურ მხარეებს. წარმოიდგინეთ, არის ორი დიდი მიწის ფარფლი, რომელიც არის აუთვისებელი, შემთხვევაში მოუვლელი დაჭაობებული, შემოდის უცხოური კომპანია, რომელიც კეთილ მოაწყობს ამ ტერიტორიებს, ააშენებს სარეკრეაციო ფართებს, ააშენებს აგრეთვე ბინებს, სასტუმროებს. ეს დაგვეხმარება ჩვენ იმაში, რომ ჯერ მივიღოთ მეტი ტურისტი, სასტუმროები იქნება. მე ადგილობრივი მოსახლეობისთვის სასიამოვნო იქნება, რომ გაისერნონ ახალ ლამაზ ადგილებში, დაისვენონ, თავის ოჯახი მიიყვანონ, ბავშვები. შეიქმნება სამუშაო ადგილები. სამუშაო ადგილები მარტო მშენებლობის დროს კი არ შეიქმნება. ეს სამუშაო ადგილები შეიქმნება იმისთვის, რომ მე იქ ვინც იცხოვრებს, იგივე ტურისტი იქნება თუ მაცხოვრებელი, იმას რომ მოემსახუროს, ახლა იქ რესტორანი საჭირო იქნება, სილამაზის სალონიც, იქ ბევრი გზათა გადაყვანაც იქნება საჭირო, ანუ ტაქსის ზღოლებიც მეტად დასაქმდებიან და ეს იქნება შესანიშნავი შენატანი ჩვენ ეკონომიკაში. 2-3 ხე უნდა მოიჭრას, კი, მაგრამ ის ხო ჩვენ საპირწონეთ რა გვაქვს. რატო უნდა განვასხვაოთ ხალხი ეთნიკური ნიშნით ჯერ ერთი და მეორე კიდე ვინ თქვა რომ არაბებს უნდა გაყიდონ მაინც და მაინც ის ბინები. და ჯერ ესეთი იქ სულ არის 10-16000 ბინაზე არის ლაპარაკი. შემდეგი რაღაც 10 წლის განმავლობაში. ნუ ახლა ჩვენი მოსახლეობა არ არის დიდი, მაგრამ ჩვენი მოსახლეობის მასშტაბისთვის ეს არის უბრალოდ ზღვაში წვეთია რა. აქ არ არის არანაირი ნუ მცირე რისკიც კი იმაში, რომ რაღაც ჭარბად ჩამოსახდება რაღაც ეროვნების ხალხი ჩვენს ქვეყანაში. ეს არ არის მასიურ სეგმენტზე გათვლილი პროექტი, ეს არის უფრო ესე ვთქვათ ზემო ფასის კატეგორიის პროექტი. გასაგებია, რომ ბევრი ქართველი არ არის აქ, მაგრამ ამაშიც არაფერი ცუდი არ არის. უცხოელიც შემოვიდა და დასახლდეს იქ იმ ბინაში, რა არის ამაში ცუდი? ეს უცხოელი შემოდის, მოაქვს თავისი ფული უცხოეთიდან, ანუ ეს შეგვიძლია ჩვენ კიდევაც რაღაცა დონით პირდაპირ ინვესტიციად ჩავთვალოთ. ეს ხალხის იქ ჩასახლება, მაღალი შესაძლებლობის ხალხის პირიქით ხელს შეუწყობს ბიზნესის განვითარებას და ის ადამიანები, ვინც დღეს არიან და რაღაცა კაპიკებს რო შოულობენ თავის ბაზრობებზე, სადაც კიდე ის ხალხი დასაქმდება უფრო მაღალი ანაზღაურებად ბიზნესში, უფრო მაღალ ანაზღაურებად ადგილებზე და ის ხალხი კაპიკებში რო ყიდის, თქო, სულ გაჭირვებული ადამიანები დადიან, იქ შემოვა უფრო არაგაჭირვებული ადამიანები და უფრო ძვირიან ნივთებს იყიდის. ჩვენი სამოქალაქო გაერთიანების კრწანისის ტყეპარკის გადასარჩენად მოთხოვნა არის, რომ პირველ რიგში გასაჯაროდეს ეს ხელშეკრულება, გასაჯაროდეს მოსახლეობისთვის და მეორე მოთხოვნა არის, რომ ველური ბუნების ეროვნულმა სააგენტომ, რომლის მფლობელობაშიც არის და განკარგულებაშიც დღეს ეს პარკი, საჯაროდ დააფიქსიროს თავისი პოზიცია ამ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. თქვას ემხრობა ის ამ ხელშეკრულებას, ასეთ სფარულს თუ არ ემხრობა?